საქართველოს პრეზიდენტმა მოლდოვის რესპუბლიკის პრემიერ-მინისტრ ვლადიმერ ფილას დღეს ყვარელში საკუთარ კარმიდამოში უმასპინძლა. შეხვედრა არაფორმალურ გარემოში გაემართა. სააკაშვილმა საქართველოს მიღწევებთან დაკავშირებით განცხადებაც გააკეთა. პრეზიდენტის თქმით, იმ ლიდერთა რიცხვი, რომლებიც ერთხმად აღნიშნავენ, რომ საქართველო არა კორუმპირებული და უსაფრთხო ქვეყანაა, მოლდოვის პრემიერ-მინისტრით შეემატა. კახეთი უნდა გახდეს საერთაშორისო ბრენდი, არა მხოლოდ საქართველო უნდა იყოს საერთაშორისო ბრენდი. კახეთი უნდა გაიცვალოს თელმა მსოფლიომ, როგორც იყო ერთ დროს, როცა პოლონეთში, თქვათ, სხვა მეზობელ ქვეყნებში, გარშემო ჩვენ სივრცეზე, აქაური სოფლის სახელები ძალიან ბევრმა იცოდა. ზუსტად ახლა ესე გახდება უახლოეს წლებში. ბიაბაში ვარ დარწმუნებული და ეს რა თქმა უნდა წინ წამოწევს ასევე აკეთილ დღეობას. და ამას ემსახურება ასევე ის, რომ აქ ჩამოვყავს ხოლმე და გვიდა ვაჩვენოთ და გვიდა თავი მოვიწონოთ, ძალიან ვამაყობ მათ შორის ამ ვენახით.